4 მილიონ 400 000 ლარი ჯეკპოტის უხელ ჯიხურის გამყიდველმა მოიგო. იღბლიანი და ახალი ქართველი მილიონერი აფხაზეთიდან დევნილი ზაირა თორდინავა. ის ბარგებში დევნილებით კომფორტულად ჩასახლებულ კორპუსში ცხოვრობს და დელისის მეტროსთან ჯიხურში გამყიდველად მუშაობს. მან ერთი ბილეთი შეიძინა და სწორედ ის ერთი აღმოჩნდა იღბლიანი. ლატარიის კომპანიაში გამარჯვებულს თანხას დღესვე გადასცემენ. ლატარიის კომპანია გამარჯვებულს 1 წელი ელოდა. ეს არის ყველაზე დიდი თანხა, რაც ოდესმე კავკასიის რეგიონში მოუგიათ. ზაირა თორდინავამ 4 მილიონ 400 000 ლარი მოიგო, თანხის 12% დაიბეგრება. ერთ წელიწადი გავიდა, 5 დღით ნაკლები, რაც ჩვენ ოპერირებთ. ეს არის პირველი ლოტარის ჯეკპოტის გამარჯვებული 4 მილიონ 400 000 ლარი. გამარჯვა ქალბატონმა. ეს არის ყველაზე დიდი თანხა, რომელიც არის მოგებული არამარტო საქართველოს, არამედ მთელი კავკასიის რეგიონში. შესანიშნავი ფაქტი არის არამარტო ჩვენთვის, არამედ მთელი საზოგადოებისთვის. ყოფილა რომ სამი ციფრიც დამჯდარა და პირველი სამი ციფრის ჩამოყრაზე არანაირი რეაქცია არ მქონდა. მე უკვე მე-4-ზე ცოტა ვაფრიქ, მე-5-ზე და მე-6-ზე უკვე პიკს მიღწია და მე არ ვიცი, აი კიოდი თურმე, როგორც მეუბნებიან, მე პირადად შოქში. აი დღესაც შოქში ვარ, ვეღარ გამომდგარ. სიმხელა ბედნიერება ალბათ.